მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს გვაქვს დღე. ჩვენ ამ ბოლოხანებში მიუყვებით თემებს, როდესაც ჩვენს ახალ პარტნიორებს ან კლიენტებს აქვთ შეკითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ გავს ჩვენი კომპანიის პლატფორმა Skyward Community, როგორც პლატფორმა, ასევე მუშაობის პრინციპი, თქვათ ქსელური კომპანიების პრინციპებს. თუმცა ჩვენ წინა შეხვედრებზეც ვილაპარაკეთ ამის თაობაზე. დღესაც მინდა, რომ იგივე თემას გავუყვეთ და იგივე გავაგრძელოთ. რამდენადაც აქვე მინდა აღნიშნო, რომ ადამიანებს, ვისაც აქვთ ასეთი შეკითხვები, არის საზოგადოება, რომელსაც აღელვებს არა მხოლოდ ის, რომ ქსელურ კომპანიას გავს, არამედ ისიც, რომ აინტერესებთ, არის თუ არა შემოსავალი ასეთი პლატფორმიდან, როგორც არის Skyward Community. ზოგისთვის არის გასახარი, რომ გავს ქსელურ კომპანიას, რომ მათ შეუძლიათ გამომუშაონ უკვე დღეს, ვიდრე დივიდენდებს ეს სარგებელს მიიღებენ, და ზოგისთვის პირიქით არის. ამიტომ ჩვენ საუბრობდით ხოლმე, რომ აგვეხსნა ჩვენი სტუმრებისთვის და პარტნიორებისთვის, რითი გავს ქსელურ კომპანიას, და დღეს მე მინდა ვისაუბრო ქსელურ კომპანიას სწორედაც რომ გავს, რა არის ამაში კარგი და რა არ არის ცუდი ნამდვილად, ხო? აი ამ თემაზე შეგვიძლია დღეს ვილაპარაკოთ. ესე იგი, ისმება ხოლმე ხშირად შეკითხვა, რით განსხვავდება Skyward Community ტრადიციული MLM-ისაგან. ტრადიციული MLM-იც არის ზოგადი მცნება, ნუ აქ ჩვენ ახლა სლაიდზე გვაქვს ეს, მაგრამ რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტრადიციული MLM-ი, რომელიც წლების წინ დაიწყო, ბევრნაირი სახეობის არის, ზოგიერთი ადამიანისთვის ყველანაირი კომპანია ამ ტრადიციულ MLM-ში ასოცირდება, თუმცა მე აქვე ვიტყოდი რომ კომპანიები, რომლებიც სარეკომენდაციო ინდუსტრიებით მუშაობენ, სარეკომენდაციო ინდუსტრიის მიმართულება დღეს ძალიან აქტუალური გახდა. არა მარტო დღეს, ბოლო 10-15-20 წელიწადს ალბათ ასე არის. რატომ? იმიტომ რომ დღეს რეკლამას, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი კონკურენცია ბაზარზე და ყველა თავისთვის ცდილობს, რომ რაღაცით რეკლამა გააკეთოს, სხვაზე მეტი გამოჩნდეს, რომ მეტი კლიენტი მოიზიდოს. ამიტომ ყველაფერი ამისგან ყველაზე ნამდვილი, ყველაზე გულწრფელი და ყველაზე კარგი პროდუქტი, სადაც შეიძლება იყოს, ეს არის მხოლოდ პირადი რეკომენდაციები, ხო? მხოლოდ პირადი რეკომენდაცია შეიძლება იყოს. და პირადი რეკომენდაციები, თუ ასე ვიტყვით, გულწრფელი იმიტომ არის, რომ ამ ადამიანებს აქვთ პირადი გამოცდილება პროდუქტთან, აქვთ პირადი შეხება და ყველაზე მინიმუმი, რაც მათ აქვთ გაკეთებული, ეს არის თვითონ არიან მომხმარებლები ამ პროდუქციის. თუ ჩვენ ავიღებთ ჩვენი კომპანიის პროდუქტს, ეს არის სააქციო პაკეტები, რომელზედაც Skyward Community მუშაობს 2014 წლიდან, მაშინ ვიტყვით, რომ ადამიანებს, ვისაც აქვს შეძენილი სააქციო პაკეტები და არა ერთი, არამედ ბევრიც კი, ამ ადამიანებს ყველაზე მეტად ეთქმის, რატომ შევიძინე მე ეს პაკეტი, რამდენად მუშაობს, რამდენად არის სარგებლიანი და რამდენად არის პერსპექტიული. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში სარეკომენდაციო ინდუსტრიის, ასე ვთქვათ, ელემენტები, რომელიც გავს, მე ასე ვიტყოდი, ქსელური კომპანიის ელემენტებს, ძალიანაც ამართლებს უმრავლეს შემთხვევაში. იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი თუ კი დაინტერესდება ჩვენი შეთავაზებებით, მაინც იმას კითხულობენ, შენ როგორ შეიძინე, სად შეიძინე, რა სარგებელი ნახე და ვისი იმედი გაქვს, რომ შენ აი ამ, ასე ვთქვათ, კომპანიაში განათავსე შენი ინვესტიცია, ხო? აი მაგალითად, საიდან შეგვიძლია ჩვენ დავიწყოთ ასეთი მიმართულებით ვილაპარაკებთ, რას თავაზობს ბაზარს დღეს კომპანია? პირველი, რა კითხვა უნდა დაისვას, რას თავაზობს ბაზარს? თქვენ როგორ ფიქრობთ? ბაზარს თავაზობს პერსპექტივაში ხვალდაზე ახალი ინოვაციური ტექნოლოგიების აქციებს. აი ასე რომ ვთქვათ, მარტივი სიტყვებით და მარტივიანით, ხო? აქციები, რომელზედაც ჩვენ მუშაობთ 2014 წლიდან, ჩვენთვის ყიდულობთ და სხვასაც თავაზობთ, ეს არის ახალი ტექნოლოგიების თანამონაწილე, ახალ ტექნოლოგიებში თანამონაწილეობა ბიზნესში, თანამონაწილეობა ტექნოლოგიებში. რეალურად თუ კი დაუფიქრდებით, დანა ბევრია თქვენს გარშემო ადამიანი, რომელიც არის თანამონაწილე, რაც ნიშნავს თანა ინვესტორია. ფაქტიურად ინვესტორია ახალ ტექნოლოგიებში. ჩვენ ვილაპარაკებთ ახლა ინვესტორის სტატუსებზეც, ხო?
ბევრია ჩვენს გარშემო ადამიანები, რომლებიც შეიძლება ახალ ინოვაციურ ტექნოლოგიების წილში იყვნენ, თუნდაც იქ რაღაც მინიმალური აქციის ფლობით, თუნდაც დიდი რაოდენობის აქციების ფლობით. გნებავთ მილიონი აქცია ქონდეთ და გნებავთ $1000 შეძენილი, ვთქვათ 40,000 აქცია ქონდეს. მნიშვნელობა არ აქვს ორივე შემთხვევაში. ვერ იპოვით თქვენ ბევრ ადამიანს, ბევრს კი არა, ალბათ არ ვიცი რამდენ პროცენტს იპოვით საქართველოში, რომ თქვენ აღმოაჩინოთ, რომ ამ ადამიანს ვიღაცა თქვენ ნაცნობს ინვესტიცია აქვს გაკეთებული ახალ უახლეს ტექნოლოგიებში, რომელიც ჯერ არ დაბადებულა. დაიბადა, მაგრამ ჯერ არ აშენებულა, ხო? და ის შეიძლება საქართველოში კარგახანი არ იყოს, ნუ ეს გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს ქვეყანას რამდენად აქვს ეკონომიური საშუალება, რომ ააშენოს ასეთი სისტემები საქართველოში, მეორე დონის ტრანსპორტი, მაგრამ სამაგიეროდ იმ ტექნოლოგიებში, სადაც კი ეს აშენდება, მე მაქვს ჩემი წილი, ვთქვათ 40,000 აქციის სახით. ან მე მაქვს წილი 3 მილიონი აქციის სახით. არიან ინვესტორები, რომლებსაც აქვთ 50 მილიონი აქცია, 70 და ასე შემდეგ. ეს იმაზე მეტყველებს, რომ საზოგადოება, რომელიც კარგად ერკვევა თუკი ტექნოლოგიები დღეს არსად არ არის და მოლოდინია, რომ ხვალ იქნება ყველგან, აქ თანხის დაბანდება და ინვესტირება ძალიან სარგებლიანია, ძალიან. აი ეს სიტყვაც კი არ ეყოფა იმას, როგორ შეიძლება ჩვენ ადამიანს აუხსნათ, რომ ასეთ კომპანიაში ინვესტირება არის ძალიან სარგებლიანი. უბრალოდ გჭირდება მოთმინება რაღაცა დროის განმავლობაში, მაგრამ ის, რაც ჩვენ გვეძლება ამ შემთხვევაში, არა მარტო ჩვენთვის იქნება სარგებლიანი, არამედ შეიძლება თელს ჩვენს მემკვიდრეობას ეყოს, ისეთი სარგებლიანი იქნება. თავარია დავიჯეროთ, თავარია ვიცოდეთ ავტორი ვინ არის და თავარია ხედავდეთ, რაც ძალიან ხშირად არ ხდება სხვა შემოთავაზებებში, ჩვენი თვალით ხედავდეთ, რა ხდება ამ კომპანიაში, როგორ მიმდინარეობს წინსვლა, როგორ მიმდინარეობს შენებლობა, როგორ მიმდინარეობს ურთიერთობა პიროვნებასთან, რომელიც არის ავტორი ამ ტექნოლოგიების, და შესაძლებელია თუ არა და გვაქვს თუ არა წვდომა ამ ადამიანებთან, გვაქვს თუ არა გამჭვირვალობა ამ საქმეში, და თუ კი დღეს ადამიანები უამრავ საქმეში შეიძლება ჩადოს ფული, შეიძლება უბრალოდ იყიდოს ნივთი გარეთ რაღაცა მაღაზიაში ან ვაზრობაზე ან სადმე, მოიტანოს სახში და შეიძლება იმ ნივთშიც არ გაუმართლოს. აღარ ვლაპარაკობ იმაზე, რომ ეს შეიძლება იყოს საკვები, ეს შეიძლება იყოს სარეცხის საშუალება, ეს შეიძლება იყოს ბიოდანამატი და ასე შემდეგ. უამრავ რამეში იხდიან ადამიანები ფულს. და თუ კი ის რაშიც ფულს ვიხდით, ის 100%-იანად გამართლებულია, წამალს ვიყიდით და გამართლებული კი არ არის, არ ვიცი, შეიძლება ადამიანს რა დაემართოს ამ წამლის მიღებისას კაცმარეთის რაღაცა პერიოდის მერე, რა რომ ექიმა გამოწერა. ბიოდანამატს ვიყიდით ან რაიმე კოსმეტიკას ვიყიდით და არც იმას არ აქვს 100%-იანი შედეგი იმ წუთში. იმასაც ჭირდება ვადა. აი თქვენ მაგალითად ეხა რო დაფიქრდეთ, შეგიძენია თუ არა კოსმეტიკური საშუალება, რომელსაც იმ წუთში ქონია სასწაული ეფექტი. უნდა იყიდო თუ კარგია, იმასაც ჭირდება ვადები, დრო, რომ შენი სახე თუ ასე თქვა, შენი მდგომარეობა იმ ზომამდე გამოსტორდეს, შენ რო გაქვს მოლოდინი და როგორ ფიქრობ, ეს მოხდება ერთ კვირაში, ან ერთ თვეში, ან ერთ წელიწადში? არც ორ წელიწადში არ მოხდება. ამას უნდა მუდმივი მოხმარება ასეთ კოსმეტიკურ საშუალებას და მუდმივი მოხმარების შემდეგ ნელ-ნელა ფიქსირდება ის, რომ კანი აღარ ბერდება და არა ის, რომ დაბრუნდება 16 წლის კანი. მიხდით, თუ კი ჩვენ ასეთ შედარებებს გავაკეთებთ ნებისმიერ პროდუქტთან, აბსოლუტურად გამართებულია, რომ ვთქვათ, რომ აქციები, რომელიც ჩვენ ვიყიდეთ, რაღაც ვადაში გაჩერებულია, მაგრამ დამთავრდება 15 ეტაპიში, თქვენ რომ 15 ეტაპად არის დაყოფილი ეს პროექტი და ვართ ახლა მე-15 ეტაპის, ასე ვთქვათ, მიჯნაზე, მე-14-ის ბოლოს და მე-15-ე იწყება და ჩვენზეც არის ხათაშორის დამოკიდებული, რამდენად სწრაფად დაიხურება მე-15 ეტაპი, ჩვენ თუ აქტიურად ვიმუშავებთ და რაღაცა პერიოდის მოლოდინის შემდეგ მივიღებთ იმას, რასაც კანის სიბერე კი არ ქვია, რომ აღარ დაბერდება კანი და ჩვენ ახალგაზრდულად გამოვიყურებთ, არამედ იქნება აბსოლუტურად უზრუნველყოფილი აქციონერი, რომელიც ფლობს დღეს Skyward Commodities პლატფორმაზე შეძენილ აქციებს.
რატომ? იმიტომ რომ თითოეული აქციის ნომინალური ღირებულება უნდა გახდეს 1 დოლარი. ჩვენ ამისკენ მივდივართ სწორედ და ვხედავთ როგორ ძვირდება ყოველი ეტაპების ცვლების პერიოდში ჩვენი აქციები და უკვე მე რამდენი ცვლება შევესწარით ჩვენ მე პირადად მეათე ეტაპიდან ვარ. ხო და ესე იგი გამოდის რომ თუკი ჩვენ ხელში რაც არის აქციები დავხედავთ და ნახავთ რომ 20000 აქცია თუ 5000 თუ 100000 თუ მილიონი ნახევარი წელი როგორც ვახსენე უნდა გავამრავლოთ მეგობრებო 1 დოლარზე ძალიან მარტივად გადაამრავლეთ და დაინახავთ თქვენ რისი მოლოდინი გაქვთ მაქს 40000 დოლარის მოლოდინი 5000 დოლარის თუ მილიონი ნახევრის და ის ადამიანები სხვათაშორის გამოცდილება მას მიჩვენა მე პირადად როგორც კურატორი საქართველოს რეგიონალური განვითარების ფაქტურად ჩემთან ზეკავენ და ჩემთან შემოდიან კითხვები, ვისაც რაღაცა საკითხის გადაწყვეტა ჭირდება და ყველაზე ნაკლები, ვისაც აქვს შეძენილი, მაგალითად 5000 აქცია, რაღაც 400 დოლარად, 500 დოლარად თუ ასე შემდეგ, ყველაზე მეტი ასე ვთქვა, ჭალებში პრეტენზია აქვს, რომ რამდენხანს უნდა ვიცადო, ესე იგი მე რომ თუ არა და თანხა დამიბრუნოს კომპანიამ. თუმცა დაბრუნების პოლიტიკაც არსებობს ჩვენს კომპანიაში, ყველას აქვს ეს ხელშეკრულება და შემდეგ იწყება ეს პროცესი კომპანიასთან საბუთების შეგროვება, რომ მათ ეს თანხა დაიბრუნონ. იმიტომ რომ რეალურად რო ვთქვათ, ცოტა ვისაც აქვს ნაყიდი, ვთქვათ 5000, 5000 დოლარის რამდენიმე წელიწადი ლოდინიც არ უნდა და დღევანდელი 500 დოლარი ურჩევნია 5000 დოლარს სიტყვაზე ვამბობ, ხო ეს მაგალითის სახით. ესე იგი, ადამიანები, ვისაც აქვს დიდი ინვესტიციები, მსხვილ ინვესტორებად ითვლებიან კომპანიაში და აბსოლუტურად გააზრებულად აქვს შეძენილი ეს პაკეტები, მათ ზუსტად იციან, რომ მათი მოთმინების მოლოდინის რეჟიმი, რომც იყოს ცოტა ხანგრძლივი, ის ამადღეს. აი, ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, ახლა ჩვენ აი ამ თემაზე ლაპარაკი, ხო? ესე იგი, გადავიდეთ მეორე კითხვაზე, რა კითხვას უსვავთ კიდევ ჩვენ ადამიანებს, როდესაც გვინდა გავაგებინოთ რომ რა თავაზობთ ბაზარს, ხო, რა გვაქვს ჩვენ ხელში, რა არის ჩვენი ასე თქვა სარფიანი წინადადება. საინტერესო არის, ხო? კი ბატონო. თუ რამე კითხვები გაქვთ, აქ დაწერეთ. აქ არის ლაპარაკი პოზიციაზე, როდესაც კიოსაკის კვადრატის ახსნა უნდა ხდება საჭირო. მე ვთვლი, რომ საერთოდ ჩვენი ინვესტორების განვითარების დონე ისეთია, რომ კიოსაკის კვადრატ აღარც მინდა ხოლმე დაუბრუნდე და დღეს ალბათ არ დაუბრუნდებით. და მესამე ხა ეს წეღან მე დავსვი ეს შეკითხვა, არიან თუ არა თქვენს გარშემო ადამიანები, რომლებიც ფლობენ თუნდაც იმ რაღაცა წილს პროდუქციის რომელიმე კომპანიაში. აქ აღარ არის ლაპარაკი ინოვაციური ტექნოლოგიების წილზე, რამდენადაც არც არსებობს კომპანიები ისეთ საქართველოში, რომლებიც მოიაზრებენ, რომ დღეს თუ ვიღაცა 1000 დოლარს გადაიხდის, ის გახდება ამ კომპანიის თანამონაწილე რომელიღაცა პროდუქტის წილში. ეს არის აბსურდი, მეგობრებო. მე მაგალითად ვიცი კომპანიები, რომლებიც მოღვაწეობენ თქვა საქართველოში, ამერიკული კომპანია არის, ახლა სახელს არ დავასახელებ და თავის ინვესტორებს ეუბნება, რომ ინვესტორებს როგორ მას პარტნიორებს ეუბნება, რომ თქვენ თუ იყიდით თქვა 3000-იან პაკეტს, მაგალითის სახით ვამბობ, თქვენ გეთავაზებათ თანამონაწილეობა ბიზნესში. იცით რა არის, შეუძლებელია უბრალოდ რომ ელემენტარულად დაფიქდეს ადამიანი, რა არის ეს შემოთავაზება, მართალია თუ ნუ ბჭყალებში ტყუილია. როგორ შეიძლება კომპანიას თავაზობდეს ახალ შემოსულ ქვეყანას ამ კომპანიაში, როცა იგი მუშაობს დაახლოებით 20 წელია და არის უამრავ ქვეყნებში, ყიდის უკვე თავის პროდუქციას, ქარხანა წარმოება, რომელიც ამ ბიოდანამატებს ყიდის წლები არის უკვე და ვიღაცას თავაზობდეს დღეს, რომ იგი შეიძლება შემოვიდეს თანადამფუძნებლის პაკეტში და ამითი რაღაცა სხვა სარგებელიც მიიღოს წლების მერე. Ну, реалурат эс асия, реалурат эс асия, რომ ესეთი შეთავაზებები არსებობს და მინდა გითხრათ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ასეთი შეთავაზებები არ არის, ასე ვთქვათ, რეალური,
იმიტომ რომ გადახედეთ კომპანიას, ვინ არის დამფუძნებელი, რა სთავაზობს ხალხს, რამდენი წელი არის, რას აწარმოებს, ну, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მინდა ვილაპარაკო ჩვენ შემთხვევაზე, როდესაც თუნდაც განსხვავებას ვასახელებთ ორ, ასე ვთქვათ, მიმართულება შორის. Skyward Communities პლატფორმა, რომელიც კრაუდ ინვესტინგის მეთოდით მუშაობს, ესე იგი სახალხო დაფინანსების საშუალებით ფინანსდება პროექტები, ფინანსდება ეკოტექნოპარკი, რომელშიც განხორციელდა ეს პროექტები და დღეს მთელ მსოფლიოდან შეუძლიათ ჩამოვიდნენ ადამიანები, ნახონ ვაშვებული სისტემები მეორე დონის სიმებიანი ტრანსპორტის, გააკეთონ შეკვეთები ანატოლი უნიცკისთან და გახდნენ ასე ვთქვათ თანამონაწილე მთელი აი ახალი ინდუსტრიისა, რომელსაც ქვია სიმებიანი სატრანსპორტო სისტემები და მთელ პლანეტაზე იგი განავითაროს. ვისაც გული შესკივა მომავლისთვის, მომავალი თაობებისთვის და ზოგადად ჩვენი პლანეტის გადარჩენისთვის. აი ეს არის Skyward Communities პლატფორმა, სადაც ადამიანებს შეუძლიათ უძიდესი სიკეთები აკეთონ და დიდი საქმეები აკეთონ, არა მარტო სიკეთები, დიდი საქმეებიც აკეთონ და მთელი პლანეტისთვის და ეკოლოგიისთვის და მართლაც თაობების გადარჩენისთვის აკეთონ დიდი საქმეები, რომლის საშუალებაც ადამიანებს, აი ასე უბრალოდ არსად არ ეძლევათ. ვერანაირად რომ გინდოდეს იყო ადამიანი, რომელმაც წვლილი შეიტანო თუნდაც ეკოლოგიის დარგში, ან წვლილი შეიტანო თუნდაც განვითარების დარგში, ფაქტიურად აი ესე მარტივად შეძლოთ თქვენ ამ დიდ საქმეებში მონაწილეობის მიღება, ხო? ესე არ ხდება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამას ყურადღება მივაქციოთ, ხო ასეა? დიახ. დიახ, აი ასე. ესე იგი, ჩვენ ახლა გავიაროთ ასეთი ნაწილი. რა არის სარგებელი, როდესაც Skyward Communities პლატფორმაზე ხართ და რა არის სარგებელი ზოგადად ქსელურ კომპანიაში რომ ხართ. თითქმის ჩვენ ნაწილობრივ ეს უკვე ვილაპარაკეთ, მაგრამ მაინც კიდევ გავიმეოროთ, რომ კიდე კარგად გაგვახსოვდეს, რას ვაკეთებთ ჩვენ, ხო? ტექნოლოგიების წილი. ეს ნიშნავს, რომ შენ გენახება ფინანსები, რა ინვესტიციასაც აკეთებს Skyward Communities პლატფორმაზე. ეს იქნება $1000 თუ $100,000 გენახებად. რას ნიშნავს გენახებად ფინანსების შენახვა და გაზრდა? როდესაც შენ აქციებში, ასეთ ტექნოლოგიების აქციებში შეგიძლია დააბანდო ფული, შენ მხოლოდ მატებას მიიღებ პროცენტულად, იმიტომ ეს არის განვითარებადი პროექტები, ვიდრე იგი ფული დააბანდო თქვა ბანკში, ხო? დივიდენდების სახით 20% კომპანია წლიური მოგებიდან 20% გაანაწილებს ინვესტორებზე და ეს იქნება სისტემატურად და მუდმივად. ასევე შეგიძლიათ ეს წილობრივი თქვენი თანამონაწილეობა გადაულოცოთ შვილებს და შვილიშვილებს და მემკვიდრეობით გადასცეთ ოფიციალური დოკუმენტაციით. არის დასკვნითი ეტაპები, სადაც შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა და დასკვნითი ეტაპების დროს ბირჟაზე შეიძლება მოხდეს გაყიდვა ამ აქციების, ან ანატოლი უნიცკის კეთილინებით უკვე მოხდა შესყიდვა კომპანიის მიერ და ვისაც უნდა და გააკეთა ეს ნაბიჯი, 1.37-თან შესყიდვა იყო, 1.17-თან შესყიდვა იყო პენსიონერი 75 პლუსით ასაკის, ვისაც უნდა და გაყიდა და კომპანიამ შეისყიდა უკან და ფაქტურად ყველა ინვესტორისთვის გამოდის, რომ ეს არის პასიური შემოსავალი. არა მხოლოდ იმათვის, ვინც კომპანიის სათავეშია, არამედ ყველასთვის. ფაქტურად ეს არ მოგთხოვს, ეს პლატფორმა არასდროს არაფერს, მხოლოდ ხარტით ინვესტორი და მორჩა. თუ ავირებთ მაგალითად MLM კომპანიებს, თუ საქონელი არ ვიყიდეთ და გავყიდეთ, რეალურად ჩვენ ფული არ გვაქვს. საქონელი უნდა გვეჭიროს ხელში, ვიყიდო კომპანიისგან და გავყიდო. ან შეიძლება ვიყიდო და მე შევჭამო. თუ მე ამას არ ვყიდი და ჩემთვის უნდა გამოვიყენო, მაშინ უნდა მოვიზიდო ადამიანი, რომელიც ის თვითონ იყიდის. თუ იმან არ იყიდა ეს საქონელი, მას ფული არ აქვს.
აი ეს ბონუსი გუნდის საქონელ ბრუნვიდან ნამდვილად აქვს MLM კომპანიებში ყველა ადამიანს, თუკი რა თქმა უნდა ის მუშაობს და აკეთებს მოზიდვას და გაყიდვას პროდუქციის სხვა ადამიანებზე. და აქედან, აი ამ რაოდენობიდან, რომელიც MLM კომპანიებში არიან, პასიურ შემოსავალს შეიძლება მიაღწიოს მხოლოდ იმ ადამიანებმა, ვინც არიან სათავეში. რატომ? იმიტომ, რომ რეალურად თელს ქსელში თუკი პროდუქტების საქონელ ბრუნვა არ მოხდა მუდმივად, არანაირი ფულის ანაზღაურება არავის არ ექნება. მუდმივი ბრუნვა საქონელს ნიშნავს, რომ ყველა ვინც შემოდის, ყველა უნდა ყიდულობდეს, ასე ვთქვათ, საქონელს და ეს არის მხოლოდ იმ შემთხვევაში ეს შემოსავლი, როცა თქვენ ამ ქსელში ტყიალებთ. და ინვესტიციები სააქციო პაკეტებში, რომელსაც ჩვენ ყიდულობთ და ფასიანი ქაღალდებს, არ ჭირდება მუდმივი ბრუნვა, იმას იმიტომ ქვია ფასიანი ქაღალდი, რომ ის არის ყოველთვის ღირებული და ფასიანი. განსხვავებით პროდუქტისა, რომელსაც ქსელურ კომპანიაში ადამიანი იყიდის, ან თვითონ შეჭამს, ან სხვას მისცემს, რომ გამოიყენოს, ხო? ჩვენს კორპორაციაში ქსელური წყობა ნამდვილად არსებობს. იმიტომ რომ სარგებელით ისარგებლონ ადამიანებმა და ამ სარგებელით ისევ აქციებს ყიდულობენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ ვისაც არ აქვს ფული, შესაძლებელია რომ გამოიმუშაოს და იმით იყიდოს. ეს არის საშუალება, აი ამ ქსელური წყობა ის ზედაყნობით კორპორაცია უფრო დიდი და დიდი გახდეს და ნამდვილად ასე მოხდა, ხო? და ეს ქსელური მარკეტინგის ელემენტები საჭიროა სწორედ ანაზღაურების გეგმისათვის. რაც შეეხება კრაუდ ინვესტინგს, კრაუდ ინვესტინგი არის სისტემა, როდესაც დიდ გლობალურ პროექტებს ადამიანები აფინანსებენ, მონაწილეობენ თვითონ და ეს არის მათი კეთილინება და ვისაც სარგებლის მიღება უნდა, რა თქმა უნდა, სარგებელი შეუძლია რომ მიიღოს. მოდით ახლა გავყვეთ სისტემას, როგორ შეიძლება, რა შეიძლება მიიღოს SVC-ში ადამიანმა, ხო? ჩვენმა პარტნიორმა, რეფერალმა. პირველ რიგში რომ ეს არის გამზადებული ბიზნესი. ნამდვილად გამზადებულია, მეგობრებო, ნამდვილად ყველაფერია ამ პლატფორმაზე. მე ასეთი პლატფორმას არ მინახავს. ჩვენ შემდეგ შეხვედრაზე აუცილებლად გავივლით, გაგიზიარებთ ეკრანს ჩემი პლატფორმის, ეს იქნება პლატფორმის შესწავლა, ექსკურსი პატარა, რატომ რომ თქვენ დაინახოთ, რას ნიშნავს მზა ბიზნესი Skyward Community-ში. რას ნიშნავს, როდესაც შენ არაფერი შენით გასაკეთებელი არ გაქვს. და მხოლოდ იმაში, რომ უნდა მოიზიდო ადამიანი, ან ინვესტორი, ან ინვესტიცია, რამდენიც არ უნდა იყოს, მხოლოდ ამაში და ხანდახან სულ არაფერშიც, გეძლევა დომა ყველაფერთან. საოცრად დიდია, ასე ვთქვათ, კომპანიის შეთავაზებები, საოცრად დიდია. აი ამ ზა ბიზნესში იგულისხმება ყველაფერი: რეკლამები, ლენდინგები, ბონუსები, მარკეტინგი, პროდუქტები, ჩელენჯერები, აქციები, ძალიან ბევრი რაღაცა პლატფორმაზე, ძალიან ბევრი. ყველა ენაზე, რომელ ენაზეც მოისურვებთ, ვებინარები, სასწავლო პროგრამები, ტრენინგები და ასე შემდეგ. არცეთ ბიზნეს ამდენი სერვისი და ამდენი მომსახურება ნამდვილად არ აქვს, მერწმუნეთ რომ ეს ასე არის. მეორე, სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტა ნიშნავს, რომ ეს არის თემა, რომლითაც ინტერესდება ყოველი პირველი, არა ყოველი მეორე და კიდე მესამე და მეოთხე, არამედ ყოველი პირველი, იმიტომ რომ ადამიანებს გადაადგილებისათვის ყველა სჭირდება ტრანსპორტი. არ არსებობს თაობები, არ არსებობს ადამიანები, რომლებსაც ეს სფერო არ შეეხოთ. ასე რომ სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტა შეეხება როგორც პატარა ბავშვს, ასევე ასაკოვან ადამიანს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რაც ყველა ადამიანს აღელვებს. ეს ნიშნავს უკვე, რომ აი ამ ზა ბიზნესში ინტერესი არის ფაქტიურად 100%-იანი, ხო? მომხმარებლის ინტერესი. სოციალურ გარანტიებში იგულისხმება, როგორც მე მესმის, რომ სოციალური გარანტიები არის ის, რომ როდესაც ადამიანებს დღევანდელი სოციუმი უჭირს, მას აქციებზე ფიქრი არ შეუძლია. რატომ აყავს ჩვენ მომხმარებელი ყველა? ბავში რო ბავშია, ახალდაბადებული ითვლება ჩვენს მომხმარებლად, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია მას დავუტოვოთ ეს აქციები ოფიციალურად და როდესაც ის გაიზრდება, ნამდვილად ექნება ძალიან დიდი სარგებელი, ხო? და ეს სოციალური გარანტიები სწორედ აქედან გამომდინარე არის, რომ ადამიანი, რომელიც ჯერ არ დაბადებულა, მასაც კი ექნება გარანტია სოციუმის, კეთილდღეობის, ყოველდღიურობის და ასე შემდეგ. აი ეს არის გარანტიები და შეიძლება ამ გარანტიებში ბევრი რაღაცა ჩაითვალოს, ხო? ჩამოითვალოს. რა შეეხება ახალი სტილის ცხოვრებას? ახალი სტილის ცხოვრება, ამ საცხოვრებელი პირობები ნიშნავს, რომ შეიძლება მე დღეს ვარ მფლობელი ამ აქციების, მაგრამ არც კი წარმომიდგენია და ვერც კი წარმომიდგენია, რომ
შეიძლება ჩემი ცხოვრება, ჩემი საცხოვრებელი ადგილი იყოს აბსოლუტურად განსხვავდებული სხვა ყველა დანარჩენისგან, რასაც ჩვენ ახლა ხედავთ ჩვენს გარშემო. იმიტომ რომ ანატოლი იუნესკოს პროექტებში არის დიდი გლობალური პროექტები, რომელშიც შედის როგორც ახალი ქალაქების მშენებლობა, ხაზოვანი ქალაქების მშენებლობა, და ამ ქალაქების მშენებლობაში შედის ისეთი სახლები, ისეთი ეკოლოგიური სახლები და ისეთი კორპუსები თუნდაც, ხო, რომელიც არ არის დღეს დედამიწაზე არსად. და ერთ-ერთი პირველი იქნება აი სწორედ აი ამ ნაწილში მისი პროექტების, ხო, რომელიც განხორციელებაც ასევე ჩვენ თვითონ შეგვიძლია. და რა შეეხება ნოოსფერულ განვითარებას, ეს არის გარემო ინოვაციებისა, ეს არის გარემო განვითარებისა და ადამიანები, რომლებიც ჩვენთან ურთიერთობენ, ისინი მუდმივ განვითარებაში იქნებიან, როგორდაც არ უნდა უნდოდეთ, ან აპროტესტებდნენ განვითარებას ძალაუნებურად, ეს ადამიანები ვითარდებიან, იმიტომ რომ ჩვენს პლატფორმას აქვს ძალიან ბევრი სერვისი, სასწავლო პროგრამა, რომელიც შეგიძლიათ უფასოდ გამოიყენოთ, რომელიც შეგიძლიათ ფასიანადაც გამოიყენოთ. მოკლედ, ამ კუთხით ძალიან გათამამებულია ჩვენი საზოგადოება, ჩვენი პლატფორმის ინვესტორები ამ კუთხით. და მოწოდებაც გვაქვს ასეთი, რომ იმუშავეთ არა იმისათვის, რომ შემოსავალი მიიღოთ, არამედ იმისათვის, რომ დაეხმაროთ ადამიანებს. თუ თქვენ ასეთი მიდგომით იმუშავეთ, რომ ადამიანებს დაეხმარებით, მაშინ ფული თავისით მოვა. თავისით მოსვლა, ფულის თავისით მოსვლა, ეს არ ნიშნავს, რომ თავისით მოფრინდება, მაგრამ რეალურად თუ კი ჩვენ აი ამ კეთილ საქმეში მონაწილეობას მივიღებთ, რეალურად ეს პერსპექტივა აქვს უამრავ ადამიანს, ხო? თუ ჩვენი თაობა არ გააკეთებს აი ამ შეუძლებელს, შეუძლებელი გონია ბევრს, რომ დღეს ეს განვითარება სიმებიანი სატრანსპორტო სისტემების უნდა მოხდეს ეს პლანეტაზე და ვიღაცისთვის ეს არის შეუძლებელი და ზღაპარი. ჩემთვის მაგალითად ეს ასე არ არის, მე მჯერა რომ ეს იქნება და უკვე არის და მე გვგზნობ რომ ეს არის უკვე ყველგან. ჩვენ გველოდება წარმოუდგენელი რამ. აი ეს წარმოუდგენელი რამ არის გადარჩენილი პლანეტა თავისი ეკოლოგიით, სისუფთავით, ჩვენი შვილების ჯანმრთელი საღი მომავალი და ასე შემდეგ. აი ეს არის ჩვენი გასაკეთებელი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ დღეს აქედან მეტყველებთ, ონლაინ რეჟიმში ლაპარაკობთ, რომ პლანეტა გადასარჩენია, ნახან ჩვენ ამას უკვე ვაჟღერებთ, ჩვენ ამას უკვე ვაკეთებთ. თუნდაც იმით, რომ აი ამას თავაზობთ ადამიანებს, როგორი მხარდაჭერა ჭირდება, ასე ვთქვათ, ჩვენს პლანეტას. ჩვენი კუთხით მხარდაჭერა ნიშნავს, რომ ჩვენ ეს გავაჟღეროთ ხმამაღლა, ხო? იყო პერიოდი, როდესაც კარგი მაგალითია, მე თვითონ კომუნიკაციებში მუშაობდი, ქალაქის სატელეფონო სისტემაში სილქნეტი ქვია დღეს, ხო, ძალიან კარგია ეს მაგალითია, შევადაროთ. როდესაც ჩვენ ცხოვრობდით ისეთ პერიოდში, გვეუბნეოდნენ, რომ თქვენ ტელეფონს აუპასუხებთ, დაინახავთ იმ ადამიანს, ვისაც ელაპარაკებით. იცით რა წარმოუდგენელი იყო ჩემთვის ეს? აი ესე ავიღებდი აი ესეთ ტელეფონს, ძველებურს ასეც. ვუყურებდი ზედ და ვერ წარმომედგინა, სად შეიძლება და ყოფილიყო აქ ეკრანი და მე დამენახა ადამიანი, ვისაც ველაპარაკე. ეს იყო წარმოუდგენელი ჩვენი თაობისთვის, წარმოუდგენელი და როდესაც კავშირგაბმულობის სამინისტროში მუშაობდი მე პირადად ტექნიკურ განყოფილებაში და დაიწყეს პირველი მობილურების შემოტანა, მაშინაც კი არ მჯეროდა, უკვე შემოტანილი მობილურები იყო, უკვე ადამიანებს ეჭირათ ხელში და კიდე არ მჯეროდა, რომ აი ღრმა სოფელში სადაც მე კომუნიკაცია გაყვანილი მქონდა და მე მათ ვეკონტაქტებოდი და არ მქონდა პრობლემა, არაფერში არ დამჭირდებოდა სვანეთის რომელიღაც სოფელში, თქვათ, მობილური აპარატი, რომელიც დღეს ოჯახში აქვს რამდენიმე ადამიანს ერთ კი არა. და ეს მოხდა, მეგობრებო, ძალიან სწრაფად. თავარია არ დასაწყისი. აი როგორც კი დაიწყო, ეს მოხდა ძალიან სწრაფად. ყველა ATS-ები გაქრა, ყველა კომუნიკაციები გაქრა, მიწისქვეშ რაც იყო, როგორ გაქრა. სუყლოგან მოხდა დემონტაჟი და მოხდა მონტაჟი ახალი ციფრული საკარალო სისტემების. ციფრული და კოსმოსური კავშირგაბმულობის, ხო? დანერგვა მოხდა ძალიან სწრაფად. რამდენი წელი დაჭირდა ამას? თუ ავიღებთ მაგალითად 92-იან წლებს, 92-13 წლიდან, ალბათ 2000 წლისთვის ყველა ადამიანი იყო უკვე აღჭურვილი ამ კომუნიკაციებით. ასე მოხდება ჩვენთანაც და ჩვენ სისტემაშიც, სატრანსპორტო სისტემაშიც, როგორც ჩვენ ადრე ვუყურებდით ასეთ ძველებურ მანქანას და მერე გადავედით ავტომატიკაზე და გიბრიდებზე და ელექტრომანქანებზე, ასე გადავალთ მეორე დონის სატრანსპორტო სისტემებზე, იმიტომ რომ ეს არის უკვე რეალობა.
ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ და ვიყოთ ძალიან ამაყები, რომ ამ რეალობაში, აი ამ რეალობაში ფაქტიურად თქვენ უკვე ხართ და ცხოვრობთ და შეგიძლიათ ისარგებლოთ და ისეთი რაოდენობა, რაც შეგიძლიათ თანხარო თქვენ დააბანდოთ ამ სისტემაში, სულ ცოტა ხნის მერე მოგიტანთ უდიდეს, ასე ვთქვათ, სარგებელს. უდიდეს სარგებელს. ხანდახან სიტყვები არ ყოფნის ხოლმე, როგორ დავარქვა აი ამ სარგებელს, ისი იმედით ჩვენ გვაქრო გვექნება, ხო? როგორ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ ჩვენ ეს სარგებელი დღესვე ვიგრძნოთ? თქვენ შეგიძლიათ ეს დღესვე გააკეთოთ. მაგალითად, შექმნათ ჯგუფი 4 ადამიანისგან. ამ 4 ადამიანმა უნდა გადაწყვიტოს, რომ თქვენსავით იყიდოს სააქციო პაკეტები. აი წარმოიდგინეთ, ასეთი 4 ადამიანი, რომელიც შეიძლება ოჯახის წევრი იყოს, შეიძლება ბიზნესმენი იყოს და მეგობარი და ახლობელი და ასე შემდეგ. არ არის პრობლემა. გადაწყვიტე, სხვადასხვა ვერსია გააკეთონ. ერთმა გადაწყვიტა, რომ მე თვეში $50 გადახდის საშუალება მაქვს. მეორემ გადაწყვიტა, რომ მე $100 ჩემზე გადავიხადო, მესამე $200 და ну მეოთხემ თქვა, რომ მე საერთოდ სამ თვეში მინდა $3000 პაკეტი, რომელშიც არის ბევრი აქციები და მე ამას შევიძენ. აი თქვენ რომ უბრალოდ გადახედოთ ახლა აი ამ სქემას, რას მოგიტანთ ერთ თვეში? ერთ კვირაში მოგიტანთ 15% რომ დაგიბრუნდებათ საბანკო ანგარიშზე. თქვენი ახლობლის თუ მოწვეულის გადარიცხული $50, და ეს არის $7.50, ხო? იგივე გადარიცხული $100-დან $15-ია და ასე შემდეგ. ამ თანხას თუ დავიანგარიშებთ $202 გაქვთ კვირაში. ესე იგი გამოდის, რომ ჩვენ პარტნიორს, ჩვენს რეფერალს, ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ გამომუშავებული თანხა $202 სახით ერთ კვირაში. და $202 ერთ კვირაში მეგობრებო ლარში რომ გადაიყვანოთ, $400 არის, $350 თქვათ თვეშია. კვირაშია უკაცრავად. და თუ ჩვენს გვინდა ერთი თვის განმავლობაზე გადავიტანოთ, ერთი თვის განმავლობაში გავაკეთოთ, ხო? მაშინ გამოდის, რომ ეს არის $808. და აი ამ საინვესტიციო, ასე ვთქვათ, ფონდის მეშვეობით, ამ უნიკალური პლატფორმის მეშვეობით, რომელსაც ქვია Skyward Community-ის პლატფორმა, თქვენ საშუალება გეძლევათ, რომ სადღაც ალბათ ერთ თვეში ასეთი მეთოდით 1500, 2000 ლარი კონდეთ შემოსავალი, რასაც ვერ მიაღწევთ ერთ-ერთ სამსახურში ერთი თვის განმავლობაში. თუ კი თავიდანვე თქვენი პროფესიონალიზმით, გამოცდილებით, დიპლომებით, CV-ებით და ასე შემდეგ არ მიიღეს ამ სამსახურში, თუ არა გაქვთ რაღაცა ძალიან დიდი გამოცდილება და ასე შემდეგ. უნიკალური საშუალება არის სამუშაოდ ძალიან კარგი შემოსავლით, მეგობრებო, და დასაფასებელი ნამდვილად. დასაფასებელია იმ კუთხით, რომ პლატფორმაზე ყველაფერი გვაქვს, ოღონდაც ვიმუშაოთ. პლატფორმაზე გვაქვს ისეთი მასალა, რომელსაც თქვენ ვერცერ ბიზნესში, საკუთარ ბიზნესში ვერ შექმნით ამ მასალას ვერანაირად, და აი ამ მასალის შექმნასაც კი ძალიან დიდი ფული და უნარები ჭირდება და ძალიან დიდი დროც ჭირდება. როდესაც თქვენ აქ ყველაფერი გაქვთ გაკეთებული და უბრალოდ ადამიანებს უნდა ამოიღოთ მასალა, დააკოპიროთ, გაუგზავნოთ, აუხსნათ, აჩვენოთ, გიხაროდეთ, რომ თქვენ ეს გაქვთ, აჩვენოთ, როგორ გულწრფელად გიყვართ თქვენ ეს საქმე, ეს ბიზნესი, ეს საქმიანობა, და იმიტომ გიყვართ, რომ აკეთებთ ძალიან დიდ გლობალურ საქმეს, ეკოლოგიურ საქმეს და უდიდეს სიკეთეს ყველა თაობებისათვის, როგორც საკუთარი ოჯახისათვის, ასევე სხვა თაობებისთვისაც. და აი სწორედაც მინდა ახლა აი სლაიდიც გაჩვენოთ. ეს არის ადამიანი, უორენ ბეფეტი, რომელიც ამბობს, რომ აქციები ეს ძალიან მარტივია, ნამდვილად მარტივია აქციებთან ურთიერთობა. ის რაც თქვენ აუცილებლად უნდა გააკეთოთ, უმაღლესი კლასის კომპანიის აქციების შეძენა იმ ფასში, რომელიც ნაკლებია მის ნამდვილ ღირებულებაზე. კომპანიისა, რომელიც ფუნქციონირებს კეთილს ინდისიერი და ნიჭიერი ადამიანების ხელმძღვანელობით. ამის შემდეგ თქვენ რჩებოთ მხოლოდ ის, რომ ფლობდეთ ამ აქციებს მუდმივად. მე სხვათა შორის კომპანიასთან მქონდა ესეთი გასაუბრება და იქ მე ვთქვია ასეთი რამ, რომ ყველა ადამიანი, რომელიც მუდმივად ყიდულობს ანატოლი ივინსკის ახალი ტექნოლოგიების აი ამ აქციებს, სულ ცოტაღა დარჩა ერთი ეტაპის აქციები დარჩა ამ 22%-დან და ნამდვილად დადგება მომენტი, რომ ამას ვერასოდეს ვერავინ ვერ იყიდის გარდა ბირჟისა და იქ იყიდება სულ სხვა ღირებულების იქნება ეს აქციები, ხო? ამ ფაზში არ გექნებათ მეორე ასეთი შანსი, ხო?
ის ადამიანები არიან ძალიან დასაფასებელი, რომლებიც მუდმივად აქვთ გახსნილი განმარტების სისტემა და ყოველთვის აქვთ რაღაც პაკეტზე არიან ორიენტირებული. მე მაგალითად 2017 წლიდან სულ ყიდულობდი აქციებს და ყოველდღიურად და ყოველთვიურად ყოველ ეტაპის სრულებისას მეგრძნობ რომ ჩემი აქციები იზრდება და რომ იგივე თანხა მე რომ მქონოდა ბანკში კლების მეტი არაფერი დამარტია ჩვენ ვალიუტას. მეგობრებო, ამ წლების განმავლობაში ნამდვილად პროცენტულად საკმაოდ ნაკლებ თანხას მივიღებდი ამ 4-5 წლების განმავლობაში და ჩემი აქციები იზრდება და იზრდება. მრავლდება და მრავლდება და ამდენად მინდა გითხრათ, რომ Skyward Commodities პლატფორმაზე შემოსვლა, რეგისტრაცია, პარტნიორობა, ინვესტორობა და თუ კი ეს იქნება შემდეგ წვლილი ინვესტორად გადაიზრდება, მინდა გითხრათ, რომ პერსპექტივა გაქვს ძალიან დიდი. და სარგებელი გექნებათ. ისეთი რომ გაოცდება არა მარტო თქვენი თაობა, არამედ თქვენი მომავალი თაობაც იმ თქვენი შენაძენიდან თქვენ რასაც მათთვის გააკეთებთ. ასე რომ მეგობრებო, მე თქვენ გისურვებ ძალიან დიდ წარმატებებს მომავალში გადაწყვეტილებების მიღებაში ჩვენი პარტნიორები მოგეხმარებიან, თუ რაიმე კითხვები გექნებათ დაგეგმოთ შეხვედრა Zoom-ში და კიდევ ერთხელ გავიაროთ ესა კითხვები, რომ კარგად იყოთ გარკვეული რა შემოგთავაზეს, რა გეთავაზებათ და რაზე ამბობთ უარს, თუ ამბობთ უარს და თუ ამბობთ ახლობას ჩვენი მხარდაჭერით წლების განმავლობაში შეგვიძლია თანამშრომლოთ ძალიან კარგად. ასე რომ დიდი მადლობა დღეს ვინც დაესწრო ჩემს ტრენინგს. მომავალ შეხვედრამდე, მომავალ ოთხშაბათამდე გებშვიდობებით. კარგად წადებით.